დუეტი თაკოსთან ერთად. Ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად, პრინცის დღევანდელ დღეს ჩვენ ერთად ვატარებ და აი ჩვენმა გადაცემამაც ესე იგი სტარტი აიღო ჩვენს ტალღაზე, ცოტა ადრე იწყება ჩვენი გადაცემა, ვიდაი და რადგანაც სტუმრები ყავს, სტუმრები, ბევრი ახალი სიმღერა შეემატება ჩვენს მუსიკალურ ბაზას და ახლა მსურს წარმოგიდგინოთ რიგით პირველი სტუმარი, ჩვენი რადიო არდა იდარდოსი და ჩემი გადაცემის ადამიანი. ეხლა ესე იგი ჩამოვთვლი ხომ რას წარმოადგენს ამ ადამიანის სახელი და გვარი თქვენ კარგად ნაცნობია, ეს გახლავთ კობა მესხია, არანჟირების ავტორი, ასევე უამრავი სიმღერის ავტორი, ასევე შემსრულებელი, სტუდიის მფლობელი და ასე შემდეგ. მოკლედ ეს ადამიანი სამ ტანცუით, სამ პაიოთ, სამ ბილეთ ბრადაიო და ხო და მივესალმები ახლა კობას, რომელიც არ დაიდარდო სტუდიაში იმყოფება. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ის, რომ მოხვედი, ის, რომ გვესტუმრე და ის, რომ ახალი სიმღერით გვესტუმრე. მოგესალმები. მოგესალმებით. პირველ რიგში მადლობა ეთერი რომ დამითმეთ. როგორ გეკადრება? რა ვიცი, დიდი ხანია სიმღერა მაქ შენახული, ასე რომ ვთქვათ. და როგორც იქნა ეღირსა. ეღირსა ეთერში აჟღერება, ანუ ეღირსება. გიორგის შენიერების დამსახურება, სხვათაშორის ბევრ ჯერ მითხრა, უნდა მომეტანა, მაგრამ რაღაც გამიზიების გამო აქამდე ვერ მოვახცი. ცოტა შედგა, შედგა ეს დღე, დადგა. ძალიან კარგი. სხვათა შორის მეც მომხრე ვიყავ იმისა, რომ მოსულიყავი ჩვენთან, ის რომ ეს სიმღერა გაჟღერებულიყო ჩვენს ტალღაზე, იმიტომ რომ რამოდენიმე თვის წინ მომისმინე ეს სიმღერა, ძალიან მომეწონა და ძალიან მიხარია ის, რომ დღევანდელი დღიდან ფაქტურად მსმენელს მიეცემა საშუალება იმისა, რომ მოისმინოს ეს სიმღერა, ნუ შეიყვაროს პირველ რიგში, შემდეგ მოითხოვოს და ისე ამოვნოს ამ სიმღერის ფონზე. მოდი სანამ ამ სიმღერას გავაჟღერებდეთ, ვისაუბროთ სამომავლო გეგმებზე, რას საქმიანობთ ეხლა, მუშაობთ ვარ ახალზე, თან ახალი წელი მოდის, რა გეგმები გვაქვს და შემდეგ უკვე მცირე ანოტაცია სიმღერაზე, რომლის სახელწოდებას გახლავთ გემახსოვრები. მოკლედ გეგმები, დუეტი მაგ უკვე ჩაწერილია გვანცა ზაქარიაშვილთან. ხო, ალბათ სავარაუდოდ საახალწლოდ უკვე იმ სიმღერის პრემიერაც შენს ეთერში შედგება. აბა რა, კობა შეხოჩემი ეგული. როგორც ფეისბუქზე ახალი არ გამოვა, აქაც ვერ გიღალატებ როგორც მეგობრობაში, ბატონო ჩემო. კიდე რა მინდა ვთქვა, სიურპრიზი შენთვის და დაპირება საზოგადოების წინაშე. ერთი დაპირება შევასრულე, შედგა ჩვენი ერთი დუეტი. მეორე დუეტის მინდა რომ გავაკეთოთ ერთად, ოღონდ უკვე სხვა სტილში. ეს როდის იქნება? 2016 წლის დასაწყისში თუ როდის? არა, 2015-ის დაახლოებით, აი თებერვლისკენ. აჰა, თებერვლისკენ. დაბადების დღისკენ. აჰა. შენი დაბადების დღისკენ. ჩემი დაბადების დღე არის იანვარში. ხო და აი 2015 წლის იანვარს გულისხმობ თუ 2016 წლის? 2015 წლის იანვრის აი ბოლოსკენ 24-ს. აი ეს შენ წინა წელსაც ჩემკედი, მაგრამ რა ვიცი, არც დაბადების დღეზე მოხვედი, არც სიმღერა გამოგიგზავნია. ხო, სხვათაშორის კარგ სიმღერას აპირებ რომ გააკეთო, ანუ ჩვენი ერთობლივი სიმღერა თვითონ სტილისტურად ძალიან კარგი და გამართლებული იქნება, მე ისე ვფიქრობ და იმედი მაქვს 2015 წელი ფეხბედნიერი აღმოჩნდება შენთვის და შენთვის და ეს სიმღერა რაღაცნაირად გვეღირსება სამ.